მოგესალმებით. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან ჯულიერი ქალბატონები, ქალბატონი მარინე მიზანდარი და ქალბატონი თამარ ამაშუკელი, ხელოვნებაცოდნეები და გულშემატკივრები ქართული კულტურის. ჩვენ ვიცით, რომ წინა ხელისუფლება იყო აქტიური ძალიან ინფრასტრუქტურული პროექტებით, შენებლობი დაკავებული და ეს ყველაფერი ხდებოდა მეტწილად არაკომპეტენტურად, ყველანაირი სიფრთხილის, ყველანაირი ისტორიის, ყველანაირი ტრადიციის უგულყოფით და სამწუხაროდ ბევრი ობიექტი შეიქმნა ისეთი, რომელიც პრობლემატურია დღეს, თუ გინდათ ქალაქის ისტორიულ ნაწილში, თუ გინდათ ზოგადად მთლიანად საქართველოში. ვილაპარაკოთ დღევანდელობაზეც და მომავალზე, თუ როგორ გესახებათ საერთოდ კულტურის პოლიტიკის განვითარება, თუ გნებავთ არქიტექტურის ზოგადად, კერძოდ და მემკვიდრეობის აღდგენის და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. მინდა დავიწყო ქალბატონი ბარინესგან. თქვენ დიდი ხანი ევროპულ სტრუქტურებში იყავით ჩართული, მუშაობდით ამ თემატიკაზე და გაქვთ დიდი გამოცდილება იმ ინსტიტუციების, თუ როგორ ხდება ევროპაში, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ მართლა ჩვენი გზა არის იქითკენ, ჩვენ თვლით, რომ არა მხოლოდ სურვილი, არაფრით, ჩვენი ისტორიით, ჩვენი წარმოშობით, ჩვენი კულტურით, ჩვენ თვლით, რომ ვართ ევროპული ნაწილი, ნამდვილად და თუმცა კიდევ სხვა ხიბლიც გვაქვს. უფრო ცენტრის კი ვიყავით, თუ გავიხსენებთ ისტორიას და მე-12-მე-13 საუკუნეებს და ბიზანტიასთან მიბულ განვითარებებს. ისე რომ ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობთ ამის შესახებ? ძალიან რთული საკითხია, რა თქმა უნდა, და ესეთი ბევრი პრობლემის მომცველი. ერთი თვალის გადავლებით, ესე რომ შევაჯამოთ, ვთქვათ, რა მოხდა ამ ბოლო წლების მანძილზე და რა განცდა ეუფლება ადამიანს, რომელიც, ვთქვათ, არ არის აქ, ჩამოდის, მიდის, მოდის და წლითი წლამდე, ვთქვათ, უცხო თვალისთვის იყო საშნელი რეგრესი. ეს შეეხება ჩვეულებრივ ქუჩას, ურბანულ განვითარებას, რა თქმა უნდა, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით თუ შევხედავთ იმ პროცესებს, რაც ხდებოდა ამ ბოლო წლების მანძილზე. პირველ რიგში ალბათ მე ამას ასე დავახასიათებდი, რომ მოხდა რაღაცა ღირებულებების და ფასეულობების გაუფასურება. აი იმისი, რაც ყველაზე ძვირფასი უნდა იყოს, თქვათ, ყოველი ქართველისთვის, ან საქართველოს ყოველი მოქალაქისთვის ზოგადად, არ არის აუცილებელი ქართველი იყოს. მოხდა ამ ღირებულებების გაუფასურება, ნიველირება და რაღაც შეიქმნა ესეთი ტენდენცია შაბლონიზაციის, სტანდარტიზაციის, რაც რა თქმა უნდა ზოგადად პრობლემა არის მთელს მსოფლიოში, მაგალითად ევროპის ქვეყნებისთვის ნაცნობია ეს პრობლემა, ხო? გლობალიზაციასთან და ერთად რაღაცა ირღვევა ეს საზღვრები, რაღაცები თქვიფება, ტრადიციები ქრება და რაღაცა ამ გარმონიული განვითარების. ხო, რა თქმა უნდა, ანუ აი, ხო, აი რაღაცა თვითმყოფადობის და რაღაც იდენტურობის დაკარგვასთან გარკვეულწილად ამ დაკარგვას საფრთხეს უქადის ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ჩვენთან ეს მოხდა რაღაც კატასტროფული სიჩქარით, თავბრუ დამხვევის სიჩქარით მე ვიტყოდი. და იმდენად, რომ რაღაცა მეც მათ შორის რეაგირებაც კი გამიჭირდა, ანუ ჩვენ მოქალაქეებსაც კი გაგვიჭირდა, ზოგ შემთხვევაში ვეცადეთ და ნამდვილად ვეცადეთ რეაგირებას, მაგრამ ძალიან რთული იყო. და თანაც ეს ყველაფერი, ეს პროცესები ისეთ სიჩქარით ვითარდებოდა და ისეთი ძალით, მე ვიტყოდი, რომ ძალიან ძნელი იყო წინააღმდეგობის გაწევა. ამას აი ორი სიტყვით ვთქვათ, მაყურებლისთვის ნათელი რომ იყოს, რაც გულისხმობ, ეს მართლა გლობალურად თუ შევხედავთ, ეს იქნება რუსთაველის გამზირი უბრალოდ, სადაც ლაღიძის ადგილი დაიკავა Next-მა, რაღაც ქსელურმა მაღაზიამ, იაფასიანმა, თუნდაც ძვირადღირებული ყოფილიყო, ამას არ აქვს არცერთი მნიშვნელობა. ეს არის ნუსუ ბოლო პროცესები, რომ მოიხსენიოთ, ვთქვათ, ანჩისხატსა და სიონს შორის აღმართული შანგრილა,
სულ ბოლოს ეს საბაგირო გზის ბაქანი, თქვათ, ქვემოთ და ზემოთ ნარიყალას გვერდით, ანუ აი ამ 15 საუკუნოვან ქალაქში ეს რაღაც პირაპირ დასმული ლახვარი, რომელიც თქვათ ასეს ამ ჩვენს უძველეს ქალაქს და ეს პროცესები წარიმართა რა თქმა უნდა სიღნაღში, იგივე ხდება ახლა თელავში ბატონიშვილის სასახლის გვერდით, ვიცით რომ დაწყებულია ძალიან დიდი მშენებლობა, რომელიც რა თქმა უნდა დიდ საფრთხეს უქადის თვითონ ერეკლე მეორე სასახლეს და აი ამ ანსამბლს უნიკალურს. და ასე შემდეგ, ესე იგი ეს პროცესები რა თქმა უნდა განპირობებული იყო იმით, რომ ანუ რატომ მოხდა ხო, როგორ გახდა შესაძლებელი, ну რა თქმა უნდა პოლიტიკური ნება უწყობდა ამას ხელს. რა თქმა უნდა იმ კანონმდებლობის, ასრულფასოვანი კანონმდებლობის არარსებობა და იმ მექანიზმების არარსებობა, რომლებიც ამ კანონ თუნდაც იმ რამდენიმე მუხლის ცხოვრებაში დანერგვას შეგვაძლებინებდა, ანუ ერთი არო კანონმდებლობაში კონდეს ვთქვათ კარგად გააზრებული რაღაც მუხლები, რომელიც დაიცავს ვთქვათ კულტურულ მემკვიდრეობას, იქნება თუ უბრალოდ ქალაქის ურბანულ განვითარებას და მეორეა რომ აი ეს კანონმდებლობის მუხლები ინერგებოდეს, ხო, ცხოვრებაში ტარდებოდეს. ანუ საამისოთაც რაღაც მექანიზმები არის შესამუშავებელი, ლობირების და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა სამოქალაქო საზოგადოების სისუსტეც ალბათ გარკვეულწილად, თუმცა იყო აგერ თამ არის აქ ძალიან დიდი მცდელობა საზოგადოების ამოძრავებისა, მაგრამ ალბათ ეს განათლების ლაკუნაც არის და ჩვენი ფასეულობების გაუთვითცნობიერებლობაც არის ალბათ ზოგადად, ხო, საზოგადოების მხრიდან, ფართო საზოგადოების მხრიდან და რა თქმა უნდა პროფესიონალთა აზრის გაუთვალისწინებლობა. ყველაზე მძიმე მაინც ის იყო, რომ ეს გადაწყვეტილებები იყო სრულიად ცალსახად მიღებული ერთ პიროვნული გადაწყვეტილების საფუძველზე, რომ არ იყო არანაირი გამჭვირვალობა ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესთან დაკავშირებით საერთოდ. ამოქმედებული საზოგადოება არ იყო არანაირად ჩართული და საზოგადოება ყველა ჯერზე დგებოდა უკვე არსებული ფაქტის წინაშე. არანაირად მთელი კონკურსების სისტემა, საბჭოების, პროფესიული საბჭოების და რაღაც საერთოდ არ არსებობდა. და რა თქმა უნდა, ბუნებრივია რომ ეს ნელ-ნელ მოხდა, ესე იგი აი ამ სისტემის რღვევა, იმიტომ რომ ისიც კი რაც არსებობდა მანამდე კარგი, რაც არ იყო სრულყოფილი, ხო? ძალიან შორს იყო სრულყოფილებისგან, მაგრამ აი ეს რაღაც საბჭოები, მე მახსოვს ჩვენს ბავშვობაშიც კი არსებობდა ეს პროფესიული საბჭოები და რაღაცა იგივე მოქანდაკეები მსჯელობდნენ, დავობდნენ, ჩხუბობდნენ ერთმანეთში რაღაც ქანდაკების დადგმასთან დაკავშირებით, როცა იკრებებოდნენ, ხო? რაღაცა პროექტების ჩვენება იყო, განხილვა იყო საჯარო. ეს საერთოდ აღარ არსებობდა ბოლო წლების მანძილზე. თქვენ კანონზე ისაუბრეთ, მაგრამ კანონი არიცავს არაფერს, თუ ის არ ახსრულდება. რა თქმა უნდა, ამას ვამბობთ. ჩვენ ვიმეჩვიეთ, რომ ერთი ადამიანი სირგლივ იქნებოდა ყველაფერი. კანონის კულტურას ყველაფერი ეს ადამიანი იყო, თავი არქიტექტორი, მოქმედიც, ეს ყველა დარგში. დღეს საბედნიეროდ იცვლება სიტუაცია პოლიტიკური და შეიცვალა ფაქტობრივად. როგორ გესახებათ აი ამ ყველაფრის აღდგენა ნელ-ნელა მემესმის ეტაპურად, რომ მოექცეს მეიმედება ეს ნება და ეს ვნებები აღარ იქნება ამ ქვეყანაში ხელისუფლების მიერ და რომ სტრუქტურულად აეწყოს სწორედ გადაწყვეტილების მიღების მექანიზმები, ადმინისტრირების მექანიზმები, მიმული იყოს ეს კულტურის სამინისტროსთან, როგორ რანაირად 2002 წელს იქ ჩამოვიდა იუნესკოს წარმომადგენლობა და მან თქვა რომ თბილისი აბსოლუტურად აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმს იმისთვის რომ შესულიყო იუნესკოს ძეგლთა ქალაქების ისტორიული ქალაქების ნუსხაში. ხოდ იყო ორი რამე გასაკეთებელი, ეს იყო სტრუქტურა რომელიც გაუწევდა მართვა ძველ თბილისს და მეორე გასაკეთებელი იყო ეგრეთ წოდებული მენეჯმენტის გეგმა. დანარჩენი ყველაფერი იყო რიგზე. იუნესკო წავიდა და 2004 წელს ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ ამაზე მუშაობა დაიწყო. შეიქმნა ძველი თბილისის გამგეობა და დაზუსტდა ძველი თბილისის საზღვრები და გაკეთა რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი შრომა, ძალიან დიდი შრომა ჩაიდო მართლა ამაში. ეს იყო მენეჯმენტის გეგმა, ეს იყო განვითარების გეგმა და ეს იყო ისტორიულ-კულტურული საფრთხის გეგმა. ამაში მონაწილეობდა დაახლოებით 200-მდე ექსპერტი, ხელოვნებაცოდნე, ურბანისტი, ინჟინერი, ანუ ყველა სპექტრი, რაც კი ქალაქს სჭირდებოდა. ეს თითქოს ყველაფერი დაიდო და აი აღარაფერი აღარ ერთადერთი ნაბიჯი იყო, რომ ეს ყველაფერი ჩაშვებული იყო სისტემაში. კანონში გარკვეული ცვლილებები შევიდა და ის კანონის ქონდა ხარვეზები, მაგრამ არა ისეთი, როგორც 2008 წელს მივიღეთ.
აი 2007 წელსში წელს რაღაცა მოხდა. ჩემთვის ეს რაღაცა არის ინვესტიცია. გადაწყვეტილებამ თავრობამ როგორც ჩანს პრიორიტეტი მიანიჭა ინვესტიციას და ინვესტიციის შემოსვლისთვის გაწირა კულტურული მემკვიდრეობა. 2008 წელს მაშინ როდესაც საქართველოსში ან ომის შემდეგ უცებ დეკემბერში დადგა აუცილებლობა სასწრაფოდ გაეტანათ გეგენავას მიერ მომზადებული კულტურული მემკვიდრეობის კანონ პროექტი. ეს თვითონ ლაფსუსია, რომ გეგენავას არანაირ შეხება არასოდეს კულტურულ მემკვიდრეობასთან არ ქონია, მაგრამ ის იყო ინიციატორი. ინიციატორი იყო. კი, გეგენავა იყო და სასწრაფოდ ძალიან ესეთი ჩქარი ტემპით მიუხედავთ იმისა, რომ ეს როგორც კი კანონში შესატანი ცვლილებები ჩვენ ნახეთ, ვინც მუშაობთ ამ სფეროში, იმ წუთში მივხვდით, რომ ქონდა საქმე კატასტროფასთან და იწერებოდა ძალიან ბევრი თხოვნები, შენიშნები, შეთავაზებები, რომ რაღაცა მუხლები ეს მთლიანად იყო აცთენა იმ კონვენციებთან, რომელსაც ვართ მიერთებული. და რა თქმა უნდა, არ გაითვალეს წინ ეს 2008 წელს ეს კანონი მიიღეს და კანონში ჩაიწერა ძალიან ბევრი სამარცხვინო რამ. პირველი, რომ ძეგლის ცვლილება შესაძლებელია, თუ ის არ არღვევს მის ინტერპრეტაციას და დაფასებას. აქ უკვე ჩვენ დაფასებას ვინ ადგენს ახლა ან ინტერპრეტაციას, ანუ ეს იყო მუხლი, რომელიც ყველანაირად ყველა შეუძლია როგორც უნდა ისე გაიგოს. და ყველაზე სავალალო შედეგი რაც იყო, ეს იყო, რომ თლიანად თბილისის კულტურული მემკვიდრეობა გამოვიდა კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებიდან და გადაეცა მერიას და თლიანად თბილისის კულტურულ მემკვიდრეობას ექვემდებარება მერიას და კულტურის სამინისტროს მასზე პრაქტიკულად დაკარგული აქვს კონტროლი და რა თქმა უნდა თბილისის მერიას პრიორიტეტი ჰქონდა თბილისში თანხების შემოსვლა და დაიწყო აქედან ეს ყველაფერი. ცოტა ოდნავ ადრე მოხდა, რომ იმელს და ეგრეთ წოდებულ ზარია ვასტოკას ინვესტორის გულისთვის ორი კვირით ადრე მოუხსნეს სტატუსი და ორ კვირაში გაყიდეს. ეს იყო ასევე ინვესტორის მოთხოვნა, იმიტომ რომ არ მოყოლოდა ამას გარკვეული ჩარჩოები და ეს აი აქედან რომ დაიწყო, ზუსტად ყველაფერი მოხდა, ანუ ლოგიკური ჯაჭვი აიგო. 2008 წელს რამაც კი ხელი შეუშალათ მათ, იმ წუთში შესვალეს კანონი. იყო კანონში მაგალითად ჩანაწერი, რომ არ შეიძლება ყოფილიყო განაშენიანებული ის ადგილები, რომელიც არასოდეს არ ყოფილა განაშენიანებული. ეს ახლა ან უბრალოდ ქალაქში, აი მოქალაქეთვის, რომელსაც არა აქვს ამასთან შეხება, რთული გასაგებია, რატო შეიძლება ხა რატო არ შეიძლება იყოს განაშენიანებული ის, რაც არ ყოფილა განაშენიანებული. ეს იმიტომ არ შეიძლება, რომ თბილისი ლანდშაფტზე აგებული ქალაქია და ქალაქია და ამ ლანდშაფტს თავისი დაცვის ზონა აქვს. ეს არის თბილისის ხიბლი და ეს განასხვავებს სხვა ქალაქებისგან და ეს არის მისი არქიტექტურის ნიშანი და ეს არის მისი არქიტექტურის განმასხვავებელი, ზუსტად როგორ ეგება ის ლანდშაფტს, რაც აბსოლუტურად დაირღვა დღეს, არა მარტო თბილისში, არამედ საერთოდ ყველგან საქართველოში. ამისი ნათელი მაგალითია ის, რაც შენდება დღეს რიყეზე, რომელიც მთლიანად ამოვარდნილია ყველანაირი ყველაფრიდან საერთოდ. და აი ამ კანონის ცვლილების შემდეგ ჩვენ მართალი გითხრათ გაგვიკვირდა რისთვის ჭირდებოდა, ზუსტად ამ კანონის ცვლილების შემდეგ მოხდა მირზაშაჰის ქუჩის დანგრევა და იქ არის პროექტი, სადაც იყო ნაწილობრივ განაშენიანება. დღეს შენდება, აი ყო ერთი ქუჩა იქნება სამი ქუჩა ახლა მეტაფზე, მთლიანად კრავს, ანუ მეტეხიდან ნარიყალამდე, როდესაც ბარათაშვილის აღმართთან გამოიხედებოდი, იქ იყო სივრცე, რომელზე შემოდიოდა ძველი თბილისის. ეს თავისთავად მნიშვნელოვანი იმიტომაც იყო, რომ აქ გრიშაშვილის ზოლზე შემოდიოდა გზა თბილისის საქარავნე, რომელიც ერთი გზა ჩადიოდა აბანოთ-წყლის კართან, მეორე მიდიოდა ზუსტათან მირზაშაჰის ქუჩაზე და ეს ხაზი ჩანდა და აქ იყო გალავანი. ეს მოთხარეს, ჩამოანგრიეს და მთლიანად ეს დავკარგეთ. ამავე კანონის ცვლილებას დაექვემდებარა აი იუსტიციის სამინისტრო, რომელიც არასოდეს არ ყოფილა განაშენიანებული. ეს იყო სივრცითი აღქმის აუცილებლობა, რომ მარჯვენა სანაპირო ხედავდა მარცხენას და მარცხენა ხედავდა მარჯვენას. და ესეც ჩვენ სამწუხაროდ დავკარგეთ. რეკრეაციული ზონები საერთოდ აღარ აგვაქვს ფაქტიურად, იმიტომ რომ გარდა ამ გარდა იუსტიციის სახლის ამ უშველებელი ნაგებობის, რომელიც თავისთავად სხვაგან როა ეშენებინა, შეიძლება სულაც არ ყოფილიყო ესეთი გამაღიზიანებელი, მან მთლიანად შეჭამა დედაენის მასშტაბი დაკარგა იგი. დედაენის ბაღი. ხედველობა. ხო, რაც შეეხება აი სიმაღლეებს, რაც ყველა ნორმალურ ევროპულ ქვეყანაში რეგულირდება და ეს არ არის ევროპაში და ამერიკაში სხვათა შორის, რომელიც ჩვენ გონია რომ კულტურული მათ
შეიძლება არა აქვს ხანგრძლივი ისტორია როგორც ჩვენ, მაგრამ ძალიან კარგად იცავენ, კი ბატონო. იქ ეს კონკრეტულ შენობებზე არ არის ბრძოლა. აქ მე მახსოვს, როდესაც 1700 ძეგლის მოითხოვეს ექსპერტებმა, რომ 1700 ძეგლისთვის მიენიჭებინათ სტატუსი, იქ ჩაყირობდნენ, რომ ასაჭირო ამდენისთვის. ერთადერთი მექანიზმია, რომ ძეგლ სტატუსი მიანიჭო, რომ იგი დაიცვა. ერთადერთი ეს იყო უბრალოდ, მე ესეც აღარ იყო. იქ არის ზონები, სადაც რაღაც კილომეტრიან ზონაში ისტორიული ქალაქის, იქ რეგლამენტია. და ეს რეგლამენტი იცავს ყველა შენობას. ის არის ფონური შენობა თუ ღირებული, იმიტომ რომ ფონური შენობა მნიშვნელოვანია, რომ ეს ღირებული შენობა არ დაიჭდიოს და გამოჩდეს. ჩვენთან ეს ვითომ აკრძალულია მაღალი მშენებლობები ისტორიულ ზონაში, მაგრამ 2009 თუ 10 წლიდან ზუსტად არ მახსოვს, თბილისის მერეში არის ეს ზონალური საბჭო, თუ გადაიხთი, მაშინ შეგიძლია დაამატო იმდენი სართული, რამდენი სართულიც გინდა, ანუ ყველაფერი, ყველა ეს ხაზი. თუ ძალიან გადაიხდი იმ შენობასაც დაამატო, სადაც იხდი. დაამის უძინეს მაგალითად პირველი სკოლის უკან. პირველი სკოლის უკან არის. თქვენ ახლა აი პროექტი ჯერ არ ჩანს, მაგრამ მე ვიცი რა ხდება მაგალითად იმელის უკან. იმელის უკან შენდება დაახლოებით 2 ივერიის სიმაღლის შუშის შენობა და ეს პროცესი უკვე მიდის იქ, იმიტომ რომ გამწარებული მუშაობა მიმდინარეობს. ანუ რამოდენ ძალიან ბევრია ესეთი ობიექტები, რომლებიც უცებ ამოიზარდნენ ძველი თბილისიდან, მაგრამ თავისთავად ძალიან ცუდად არის დაყენებული. ახლა მე მესმის მოსახლეობისთვის ტკივნეულია ეს თემა, იმიტომ რომ ძველი თბილისის მოსახლეობა საკმაოდ ცუდ პირობებში ცხოვრობს და იცით, მერე ამას ეს დააყენა. ესეთ პოლიტიკა არის ესეთი. ან იცხოვებ ესეთ მდგომარეობაში, ან უნდა დაანგრიო და აშენო ახალი სახლი და მაშინ კორპუსში გადაგიყვან. აი ეს არის, ეს არ არის თანაწონები. ეხლა ეს კულტურას და ობიბატელური სულილები არ არის ხოლმე. თანაწონად ჩვენ ლაპარაკობთ გადარჩენას იმ ისტორიულის, იმ ღირებულის ასაკი. პირველ რიგში საერთოდ არ საუბრობენ კულტურულ ქვეყნებში. ის სხვა საკითხია, სოციალური საკითხია, გაჭირვებზე. არასდროს ბიბული არ უნდა. მერეა სარგებლო და სპეკულირებდა ამით ძალიან ხშირად და ის გარემო რაც ახლა თამარ მახსენა, მართლა ეს ინვესტორი კი არ გახდა რაღაცა განვითარების და დასაქმების და ის ოღონდ ფული, ოღონდ ინვესტორი, რაღაცა დამყრობელი, დამანგრეველი სამწუხაროდ ვიზახი, ხშირ შემთხვევაში გვევლინებოდა ამათ. და თავად ინვესტორი ძალიან ხშირად ცუდ მდგომარეობაში ვარდებოდა, იმიტომ რომ იმელის შემთხვევაში 15 მილიონი გადაიხადა იმ არაბმა ინვესტორმა, რომელსაც დაანგრია იმელი და შემდეგ ამ აქციების შედეგად ის მას უთხრეს, რომ ვეღარ დაანგრეოდო. იმანთქო, მე საერთო თბილისში არა ვარ ნამყოფი, არ ვიცი რა არის იმელი და ნუ მომყიდეთ და თუ მომყიდეთ დამანგრევინეთ, მე ჩემი რაღაცა რენტაბელურობა პროექტი. ჩვენ ახსოვს გადაწყვეტილებები როგორ იღებდა. ში ისდენ პრეზიდენტი და მერი როგორც დიდი კორბუზე და მისვანდეროი გაშლილი ქონდათ ეს პროექტი და ეხლა და ეს გავაკეთეს ასეთი განათლება, ასეთი კომპეტენცია, არაფერი მათ არ ქონდათ ამის. ანუ თავისად თვლიდეს საკუთრად ქვეყანას. მე ესეთი შეგრძნება მქონდა რომ თამაშობდნენ რა, აი ბავშვებს ოთახი ქონდა და თან ამაზე მიმული იყო შემოსავლები და ეს ინვესტიციები და ყველაფერი. ეს გაურკვეველი არის. ეცით რა, მე მგონია რომ მათ არ ან ყოველ ჩვენს პრეზიდენტს თბილისი არ მოწონს. და ყოველ ძალიან არ მოწონდა და ის ყოველთვის ცდილობს ბათუმსაც, ბათუმში რაც ხდება თბილისში არ მოხდა საბედნიეროდ, იმიტომ რომ თბილისში უფრო მეტი საზოგადოებრივი აქტივობა. ბათუმში მოხდა არქიტექტურული კატასტროფა არის. ის არის მართლა ცოცხალი კიჩია ეს რაღაცა. დუბაის და რაღაცას შორის არის გაჭედილი უგემოვნობის აპოთეოზი, რასაც ქვია, არის ბათუმი, რომელიც იყო ძალიან კამარული, ძალიან პატარა, ძალიან საპორტო და ძალიან ზღვისპირა ქალაქი, სადაც ეს ფერადი პალმები საერთოდ უკვე ყველაზე ლოგიკ მე რას ვფიქრობ, ცოტა ეს პრობლემები ხო რა თქმა უნდა შეიძლება ერთ შეხედვით არ არის ახლა კავშირში, პირდაპირ კავშირში ხელოსაც ვიტყვი, მაგრამ მე მგონი არის, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ საზოგადოების ღირსებაზე მიმული. რა თქმა უნდა, იმ პერიოდში ვიდრე ნაციონალური მოძრაობა მოვიდა და ხელისუფლებაში, მანამდეც იყო ბევრი შემთხვევები რა, როდესაც საზოგადოებას არ გაუწია სანგარიში, როდესაც საზოგადოება თავისი ღირსება ვერ დაიცვა, თავისი ხმა ვერ ამოიღო, ბევრჯერ წაუყრა პირადი ურთიერთობების არ გაფუჭების გამო ან შენარჩუნების გამო. იმდენი რამე იკადრა საზოგადოებამ, რომ მე აი ესეც აკადრეს.
იცით რა არის მე მგონია რომ ეხლა ამ ეტაპზე მომავალზე რომ ვისაუბროთ ალბათ ხო უნდა კონსენსუსის შედეგად მოსახლეობასთან ექსპერტებთან ხელისუფლება ყველა ერთად უნდა დაასხდეს ალბათ და შექმნათ სისტემა რომელიც ადამიანები აღარ იქნებიან იქ თავი ანუ უულავას რა მოუნდება ეს აღარ იქნება ეს იქნება სისტემა რომელიც სისტემა წავა უკვე სისტემა იქნება დამცველი და იქ ადამიანს რა თქმა უნდა თავისი როლი ექნება გადამწყვეტი როლი არ იქნება ერთი ადამიანის მეგობრული თხოვნა მეორე ადამიანის ანუ ერთი აქ ჩამადგმევინეთ 11 სართულიანი სახლი ამა სისტემა უნდა გძალავდეს ეს არის აი ეს გამორიცხავს შემდეგ კორუფციას ის რაც ეს ყველაზე კორუფციული სისტემას უნდა ეცამდეს კანონი რა თქმა უნდა რომელიც პირველ რიგში კანონი ეხლა შესაძლოა უკანონო კი, ან კანონს ვირგებდით როგორც მინდოდა და მე აი დათოს მინდა გამოვხმალ რომ მე რო გადავხედე სხვა ჯერ არჩევნების შედეგებს ის ქალაქები რომელშიც მოხდა დიდი რეაბილიტაციები ის ქუთაისი, თელავი, ბათუმი, თბილისი, იქ ყველგან წააგო ხელისუფლება. და ეს იყო სიმპტომი, მახსოვს ეს დავწერე და იქ მიპასუხა ერთ-ერთმა ხელისუფლების წარმომადგენელმა, რომ იმიტომ რომ ხალხი უმადურია. უმადური კი არა, როდესაც ადამიანზე ახდენ ძალადობა, როდესაც მას არ უნდა, როდესაც სახლიდან გამოდის და სხვა რამე ხვდება, როდესაც მას ძალიან მარტივი პრობლემა აქვს, მას უყვარს ეს თავისი ქალაქი, იქ გაიზარდა და ეს ქალაქი ხო ქვეყანა ხო, იმიტომ გიყვარს, რომ გიყვარს შენი კულტურა. ხო, ან აბსოლუტური გაუცხობი, იდენტიფიკაცია კრება. აი, აქედან გამომდინარე, თამარ, მინდა კითხვა დაგისვა. რა უყოთ იმას, რომელიც უკვე უპირო вот веранер критикас веритас он უკვე არის აშენებული ორნაირ სისტემა ფაქტთან გვაქვს შესაძლებელი ერთი რომლის დაშლა და გადატანა შეიძლება და მეორე რომლის არარევერსულია და ამას ჩვენ უკვე მართლა 7 წელია ვყირივართ რომ აღმაშენებელს რომ ჩამოფხიკეს და გადაყარეს თელავში ყველა ალაყაფის კარები ალაყაფი მოხსნეს გადაყარეს და ახალი მიიტანეს და თელავის ყველა ალაყაფის კარი არის ერთნაირი ახლა ეს არის აი რო ჩახოთ შეიძლება იტიროთ მეორე არის ის რაც რიყეზე ხდება რიყეზე ეს კონკრეტულად ეს რაღაც საკონცერტო დარბაზის ალბათ ახლა ამ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ეს უნდა შევაჩეროთ ეგ მქონდა მხედველობაში თვითონ ამ ეს ხო კომპლექტია ანუ მთელი ამბავია რომელიც აეწყო პრეზიდენტის სასახლეზე შემდეგ პრეზიდენტის სასახლეს მოერგო ხიდი ხიდს მოერგო შანგრილ და დაასრულა ეს ყველაფერი ეს იყო პრეზიდენტის ანაბეჭდი ძველ თბილისში იმიტომ რომ სხვა მას მე ბათუმზე ანუ აი ეს მიავაშენე და არასოდეს არ დამავიწყდა როდესაც სოფჯაკი იყო ჩამოსული და მან თქვა თავისი პრეზიდენტის სასახლიდან აჩვენებდა მორგოგოს თბილისს და თქვა რომ აქ არის ძველი მარტო მეტეხი და ნარიყალა სიონი. დანარჩენი ყველაფერი გავაკეთე მე. და ეს მართლა ესია, თელეკლესუბანი მისი გაკეთებულია. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა დაიწყო საჯარო განხილვა. ხალხმა ვუთხრათ ადამიანებს, სად შეიძლება ეს გადავიტაროთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეიძლება იქნას გადატანილი სადღაც, თქვათ იგენ ორთაჭალისკენ, დანისკენ, რომლის ინფრას ყველაზე იყიდან აკვეთს, არ შეიძლება იქ. ყველაფერი შეიძლება, რომელსაც ის განავითარებს, მართლა განავითარებს, ანუ ინფრასტრუქტურად ის შეიძლება განვითარდეს. რა დაждდება ეს ყველაფერი? უნდა თუ არა ხალხს რომ გადავიტანოთ, როგორ გადავიტანოთ, რა ხარჯებით გადავიტანოთ, იმ სადაც გადავიდათ, იმას რა ბენეფიტები ექნება? ანუ ესე კი არ დავანგრიოთ უბრალოდ, არა, აქედანაც სარგებელი რომ გამოვძებნოთ რაღაცა და თან ხალხს იმედია ნახოთ, უნდა გადატანა, არ უნდა გადატანა. ეხა ესე რომ მივარდეთ და დავანგრიოთ, ზუსტად იგივე იქნება, როგორც მივარდით და ავაშენეთ. მე ესეთი მიდგომა მაქვს ამ ესეთი ოდიოზური პროექტებისადმი უნდა გაიხსნა საჯარო განხილვები და ეხლა რაც მინდა კულტურის სამინისტროს თუ ვინმე იქიდან უყურებს ამ გადაცემას, მინდა ვთხოვო რომ იქნებ როგორმე უზრუნველყოს კულტურის სამინისტროს მე და ინვესტორის გუდიაშვილის შემთხვევაში ერთად რომ დასხდნენ და გვანახონ პროექტი რას აშენებენ გუდიაშვილს, იმიტომ რომ ეს ჩვენი ორწლიანი ქუჩაში დგომის შედეგად ვერ მივაღწევთ. თბილისის მერი არ ხვდება მოსახლეობას, რომელიც სამი თვის განმავლობაში ქუჩაში იყინება. მეტი რა, რისი რა არის მის ფუნქცია მე ვერ ხვდები. გარდემის რო საკუთარ მოსახლეობას შეხვდეს. იქნებ კულტურის სამინისტრო, რომელსაც რაღაცა გარკვეული ბერკეტი მაინც აქვს შერჩენილი, უზრუნველყოს, რომ ისევ კატასტროფი, ისევ არ მოგვიწიოს თბილისის მოსახლეობის ეს რეაქცია, ანუ რეაქცია რაღაცა კონკრეტულ აქციებზე, ოდესაც მივალთ და ვნახავთ, რომ ინგრევა და ჩვენ დავწერთ Facebook-ში, რომ ინგრევა და ხალხი მოვა და ნახავს, რომ უკვე დაინგრა. იქნებ წინასწარ პრევენციის მიზნით, გვანახონ რას აშენებენ. რაც შეიძლება ხა დაშლას და გადატანას ეს ყველაფერი
შედარებით მართვადია და ადვილია შედარებით იმასთან, რაც ხდება ძოთფილიში, იმიტომ რომ იქ უბრალოდ ვკარგავთ. Უბრალოდ კარგავთ, ეს არის შეოქცევადი პროცესი და ამიტომ ის უფრო პრიორიტეტულია დღესდღეობით. თუმცა შეიძლება ეს პარალელურად განვითარდეს და ამისთვის საკმარისი მსურველის მოიძებნებოდა, შეიძლება მოხალისეს და დასაშრელად შემთხვევის არებას. ასე რომ, თავარი ახლა ეს არის, მოხდეს სასტრაფო გადახედვა. მე ვიტყოდი რომ ნოემბრის დასასრული დამლევი არის ყველაზე უკიდურეს თარიღი ამის გადასახედად. Და სასტრაფოდ მოეკითხოს, იმიტომ რომ ანგარიშვალდებულება უნდა იყოს აუცილებელი პირობა ყველა საჯარო უწყებისა. ხო დამეთანხმებით. მერია თუ ნებისმიერი სხვა უწყება, მას მოეკითხება ანგარიში, საზოგადოების წინაშე. ის ქვეყნის სამსახურშია პირველ რიგში, ხო? სამწუხაროდ ძალიან დახურული სტრუქტურაა. აღარ უნდა იყოს, ხო? იმედია რომ იქნება დღეს ახალ რეალობაში იქნება სხვა პოლიტიკური. ახალ სხვა სახელმწიფო საქართველოს. ხო, არის სახელმწიფო სახელმწიფოში. ანუ მაგ გონერულია ჩვენ. მე მერია შედესაც ჩვენ მიდიოდით წერილებს წერდით, იქ იყო აი ეს აბსოლუტური განცდა იყო, ეს იყო კავკასის ზამაკ. აი იქ რაღაცა წერილები ისე ბრუნავენ და ისე მოდიან, ისე მიდიან, რომ აი ეს იყო რაღაცა, რომ მიდიოდი დეპრესიაში ვარ, დებოდი მიუხედავთ იმისა, რომ სტრუქტურა წერილის ჩაბარების და პასუხის მიღების იყო ძალიან გამართული და მარტივი, მაგრამ წერილს აბარებდი და იგივე პასუხი მოგდიოდა იმავე წერილზე, რომ არა, რაღაც არ მოგვეწონა წერილი, გრამატიკული ძიმე აკლია და თავიდან დაწერ. მემნა კიდე ერთხელ მადლობა უთხრა გალბატონებს მომზადებისთვის, ჩვენი კარები ყოველთვის ღია იქნება. მე იმედი მაქვს ჩვენ ვითანამშრომლებთ, რა ვიცი, ვართ კულტურის სფეროს და ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები და ერთად რაღაცნაირად შევძლებთ, რომ გზაზე დავაყენოთ ის, რაც ჩვენამდე ამხელა რუდუნებით, ნიჭით, კულტურით, ტრადიციით მოსულა და არავის არ აკუფლება ხელყოს ესე ადვილად ეს ყველაფერი. დიდი მადლობა, მოძებნა. ორმეც მადლობა. მადლობთ, დღესამდე გემშვიდობებით, მოვალ შეხვედრამდე.